ვა გადაცემის სვლელობისას რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ ამის შესახებ. ახლა კი განვაგრძოთ ჩვენი თემა. ქალბატონ ნანა, რა გაიგეთ მთელი ამ გამოძიების სასამართლო პროცესის, რომელიც პირველ ინსტანციაში უკვე ფინალში გავიდა, რა გაიგეთ ამ პროცესებიდან? რისთვის ჭირდებოდა გიორგი მამალაძეს ეს ციანიდი? ქონდა თუ არა მას ეს ციანიდი? აი, მთავარი შეკითხვები, რომელსაც ახლა ჩვენ ვიხილავდით ადვოკატთან ერთად, გაქვთ თუ არა ნათელი წარმოდგენა რა ხდება სინამდვილეში ციანიდის საქმესთან დაკავშირებით? ან კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისათვის. რა რისთვის უნდოდა მამა გიორგის ციანიდი? ეს იმ ჩანაწერებიდან ძალიან ნათლად ჩანს, რომელიც პროკურატურამ გაასაჯოროვა და რომლის ავთენტურობა ეჭქვეშ არ დაუყენებია დაცვის მხარეს. ანუ რა გულისხმობ? არ ჩაუტარებია ალტერნატიული ექსპერტიზა და არ უთქვია, რომ ეს სიტყვები, რომელიც საზოგადოება მოისმინა, იყო ყალბი ან დამონტაჟებული ან რაიმე სხვა. ანუ ის, რაც საზოგადოება მოისმინა პროკურატურის მიერ გამოქვეყნებული აი ამ კადრებით, რომელზედაც ადვოკატები საუბრობენ, მისი ავთენტურობა არის ძალაში, ანუ ის არის დასაბუთებული, რომ ის ნამდვილად ასე იყო. ხა რას ლაპარაკობს მამა გიორგი? მე საზოგადოებას შევახსენებ, ის ლაპარაკობს ირაკლი მამალაძესთან ერთად, რომ ციანიდი, რომლის მოპოვებაც მას სურდა და რომელსაც თხოვდა ირაკლი მამალაძეს და ჩუმად რო უწერს ციანიდის სიტყვას და ისე რო შეუცურებს ირაკლი მამალაძეს, თუ ეს ხატებისთვის ჭირდებოდა, ან ოქსაოქრო მჭედლოდ ჭირდებოდა შორენას დავალებით, მაშინ რატო იყო საჭირო მისი გასაიდუმლოებული შეცურება და რატო ღიად ვერ ეუბნება ირაკლი მამალაძეს, რომ ეს მე მჭირდება იმისთვის, რომ აი მოხერმა შორენამ დამავალა, რომ ვიღაცისთვის ეს, ან და შორენას დავალებების შემსრულებელი როდის აქეთკენ გახდა მამა გიორგი, როგორც მისი დაცვის მხარისგან ჩანს, მისი ოჯახიდან ჩანს და მისი გამონათქვამებიდან ჩანს, დაუძინებელი მტერი არის შორენა თეთრუაშვილის და იმის დავალებების შემსრულებელი, როდის აქედან გახდა და რატო უნდა შეესრულებინა, ეს ხო აბსოლუტურად გაუგებარია. თან რაც მთავარია, ირაკლი მამალაძე ესაუბრება ციანიდის ორ სახეობაზე, ნატრიუმის და კალიუმის ციანიდზე, თუ იქ თქვენ, და უხსნის, რომ ერთი იხსნება საჭმელში და მეორე იხსნება წყალში. და ეს საჭმელში რომ მე შემიძლია ვიშო, ის რომელიც საჭმელში იხსნებაო, მაგრამ თუ ეს საჭმელში გახსნილი ციანიდიო მოიხმარა ადამიანმა, რომელსაც ტკბილი აქვს მიღებულიო, მაშინ ის ნეიტრალდებაო. და მამა გიორგი პასუხობს, რომ არაო, მაგის საშიშროება არ არსებობსო, იმიტომ რომ ის ადამიანიო შაქარს არ ღებულობსო. ეს ადამიანი ხატია ცოცხალი თუ რას ნიშნავს? ესე იგი, ვისთვის უნდოდა? ის უნდოდა კონკრეტული ადამიანისთვის, ძალიან ცალსახად არის იმ ჩანაწერებში, რომელიც შაქარს არ ღებულობს და რომ საშიშროება არ არსებობს, რომ იყოსო ეგ ციანიდი, რომელსაც შენ შოულობო, იმიტომ რომ ეს ადამიანიო ვერ, ეს ციანიდი იმოქმედებს, იმიტომ რომ ის ადამიანი შაქარს არ ღებულობს. ალბათო ნანა, აი დაცვის ხარე, როდესაც ამბობს, რომ ნაწყვეტ აჩვენეს საზოგადოებას ეს ჩანაწერიო, რა თქვენი აზრით, რატომ არ გამოაქვეყნა პროკურატურამ მთლიანი ვერსია ამ ჩანაწერის? სწორედ მან დავარ, მე სწორედ რატომ არ გამოაქვეყნა, ეხლა რა ვიცი, ხა რატო არ გამოაქვეყნა, რა მთლიანობაში რა საინტერესო მომენტები გამოაქვეყნა, რომელიც იყო ბრალდებისთვის საინტერესო და ეხლა დაცვის მხარისთვის, რომელიც არის საინტერესო. ყველაფერზე საუბრობენ ეგდალოცულები და მაგაზე ვერ ისაუბრობენ, ერთადერთი რასაც ეგენი საუბრობენ, მამა გაბრიელის წინასწარმეტყველებაო, რომელიც მათ გარდა, პეტრეს და მამა გიორგის გარდა კაციშვილს არც მოუსმენია, არც უნახია და ეხლა ადვოკატი რო ლაპარაკობს წერილობითი სახით, ეს არის ტყუილი, ჩვეულებრივი ტყუილი, არანაირი წერილობითი სახით ეს არ არსებობს, არც ბუნებაში ამას არ უარსებია ადამიანი გარდა პეტრესი და გიორგისი, მამა გიორგისი და მეუფე პეტრესი არ არსებობს, ვისაც ეს მოსმენილია. ანუ თავისთავად ეს არის გამოგონილი ლეგენდა და რას უკავშირდება ეგ ლეგენდა, ესეც შემიძლია გითხრათ? ეხლა ჯერ იმ აზრს დავაფსრულებ. რა შეეხება იმას, რომ თითქოს და შორენა თეთრუაშვილის დაკვეთით ყიდულობდა ციანიც, იძენდა ციანიც, მაშინ რატო ლაპარაკოს მამა გიორგი იმ ჩანაწერში, რომ ვიღაც ადამიანს ელოდება, ვიღაცებს ელოდება, რომ ფული უნდა გადმოურიცხონ? თუ შორენა თეთრუაშვილს უკვე $500 ჰქონდა მიცემული, როგორც თვითონ დაცვის მხარე ამბობს, მამა გიორგისთვის, მაშინ რატომ არ ახვედრებს ირაკლი მამალაძე შორენა თეთრუაშვილს? იქ ოხანაშვილს რო ახვედრებს და ვიღაცებს რო ახვედრებს, რატო შორენა თეთრუაშვილს არ ახვედრებს და არ ეუბნება, რომ შორენა $500 არ არის საკმარისი აგერ ადამიანი, ვინც შოულობს ციანიც და 2000 ჯდება ესო? ეს ხო პირდაპირი გზა იყო და არავითარი სხვა ქვეყნიდან გადმორიცხვა არ ჭირდებოდა? თუ კი შორენას დაკვეთა იყო ეს, ვერ შეახვედრა შორენას და ვერ უთხრა, რომ დაამატე $1500 და ამ შემთხვევაში იქნება შეძენილი. ანუ მთლიანად მათი საუბარი მტკიცებულებებზე, ხო ლაპარაკი არ არის, სამარცხვინო იყო ეხლა, რაც პროკურატურამ გამოაცხადა, რომ ასზე მეტი მოწმეა მათი მხრიდან და
საკითხული და ამათმა ერთი და ისიც ფირცხალავა დაკითხეს და მეტი ზეთა საქართველოს ისტორიაში ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც დაცვის მხარეს არგუმენტი არ ქონია გასაბათილებელი იმისა, რაც პროკურატურამ ბრალდება. ბატონ ნანა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ეს უკავშირდება იმას, როგორ უნდა დავადგინოთ ჩვენ, შეიძინა თუ არა მართლაც გიურჯი. თუ შეიძლება მაგამდეც მივალდეთ, თუ შეიძლება. ეგ არის, ეგეც არის, ესე იგი, ვაჭრობის საგანი. ბრალად მამა გიორგის ედება კვლელობის მომზადება. ანუ მომზადება რას გულისხმობს, რომ ის ამზადებს მკვლელობას, მას სულაც რომ აღარ აღმოჩენოდა ციანიდი. მომზადება ნიშნავს არა იმას, რომ ეს მისი ამოღება, თუნდაც რომ ის დაუშვათ რომ ჩადებულიც იყო. ის ამოღება არის მხოლოდ და მხოლოდ ამისი გაგრძელება და არა ვთქვათ აუცილებელი პირობა, რომ უნდა ამოეღოთ მისთვის ციანიდი. ადამიანი ამზადებდა თუ არა მკვლელობას იმ ჩანაწერით, რომელიც საზოგადოება მიხილა. ადამიანი პირდაპირ მტკიცებულებით ამზადებდა მკვლელობას წინააღმდეგ იმ ადამიანისა, რომელიც შაქარს არღებულობს. და ამაზე კიდევ ვიმეორებ, არანაირი პრობლემა. ეს ჩანაწერი რომ გამოქვეყნდა, მართალია სრული არ გამოქვეყნდა, მაგრამ თუ ეს ჩანაწერი, რომელიც სადაც მე ვეყრდნობი და ვიძახი, რომ ეს არის პირდაპირი მტკიცებულება, თუ ეს ჩანაწერი არ იყო ავთენტური, მაშინ ადვოკატებმა რატომ არ თქვეს, რომ ეს არ არის ავთენტური და რატო არ დადეს ალტერნატივა, იმიტომ რომ ეს არის ავთენტური. დიახის ამზადებდა მკვლელობას. და ამიტომაც ვერ დადეს ვერანაირი მტკიცებულება მათ, რომ ის არ ამზადებდა მკვლელობას. პირდაპირი მნიშვნელობით ისინი ამზადებდნენ მკვლელობას. მე შორს ვარ იმ აზრისაგან, რომ ეს იყო შორენა თეთრუაშვილის მკვლელობა, იმიტომ რომ შორენა თეთრუაშვილი დიახაც ღებულობს ტკბილს. ეს იყო პატრიარქის წინააღმდეგ, მაგრამ სახელმწიფო რატომღაც გადაწყვიტა ხელისუფლებამ. აი ეს რატომღაც ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, ამას ერთი გადაცემა დაჭირდება და მე მზად ვარ ამ თემაზეც ვისაუბრო. კი ბატონო, აი შევეცადოთ, მაინც თქვენი პოზიცია მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით. თქვენ ამბობთ, რომ პატრიარქი იყო სამიზნე. ოფიციალურ დოკუმენტაციაში, რასაც ახლა სასამართლო იხილავს, იქ ლაპარაკია შორენა თეთრუაშვილზე. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? შევთანხმდეთ, რომ კვლელობის მომზადებაზეა საუბარი და მომზადებისთვის არის თუ არა საკმარისი მტკიცებულება ის, რომ პირი ეუბნება, რომ მე აი შენ ჩუმად უცურებს და ეუბნება, რომ აი ციანიდი მინდა და ეუბნება მინდა ადამიანისთვის, ადამიანისთვის და არა ხატისთვის, ადამიანისთვის და არა ოქრომჭედლისთვის, რომელიც ტკბილს არღებულობს. ეს არის თუ არა ნათქვამი იმაზე, რომ ციანიდი მას უნდა ადამიანისთვის, ადამიანისთვის წამლად რო არ უნდა ციანიდი, ეს ხო ცალსახაა. ესე იგი, რისთვის უნდა? აქ მეორე აზრი დაცვის მხარემ შემოგთავაზა, აი ამისი გამაბათილებელი და იძახის, რომ ციანიდი დაუკვეთა შორენამო, რაც არის აბსოლუტურად აბსურდი. შორენა რატო დაუკვეთავდა ციანიც იმ ადამიანისთვის, რომელიც ტკბილს არჭამს, ანუ პატრიარქისთვის, ან საკუთარი თავისთვის? რისთვის და ლოგიკა სად არის ამაში? ანუ მხოლოდ და მხოლოდ სიცრუეზე აქვს აგებული დაცვის მხარეს და სიცრუეზე არ ამტკიცებულებით, არა რაიმე ფაქტებით, რომ აი თუნდაც ყალბი დოკუმენტი და მათ საერთოდ არაფერი არ დადეს. და მხოლოდ და მხოლოდ ლირიკაა მათი საუბარი, იმიტომ რომ არ ეყრდნობა არანაირ იურიდიულ მტკიცებულებას. თუკი თქვენ ამბობთ, რომ პატრიარქი იყო სამიზნე, აი მოდი დაუბრუნდეთ ამ თემას, მაშინ რატომ არ ფიგურირებს ეს ოფიციალურ დოკუმენტაციაში, ბრალდების მხარის ოფიციალურ დოკუმენტაციაში? მაშინ რასთან გვაქვს საქმე? გვაქვს საქმე იმასთან, რომ აი ამ ოპერაციაში, რომელსაც ციანიდის საქმე ჰქვია, არა მარტო ესე ვთქვათ კონკრეტული ფიგურები, რომელიც ზედაპირზედებს და ჩანს მონაწილეობდნენ, არამედ მათ უკან დგას სერიოზული ძალა. ამ საქმეს აქ ჰქონდა პოლიტიკური უზრუნველყოფაც და ეს ამ საქმემ დაანახა საზოგადოებას, რომ არა მხოლოდ კონკრეტული პიროვნებები, არამედ პოლიტიკური უზრუნველყოფაც და მაღალი თანამდებობის პირების ძალიან საეჭო აქტიურობაც გამოჩნდა ამ საქმესთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე ჩნდება ძალიან დიდი ეჭვი, რომ ამ საქმის უკან იდგა ძალიან სერიოზული ძალა, რომელიც გეგმავდა ერთის მხრივ პასაპატრიარქოში ძალაუფლების ხელში ჩაგდებას, ეგრეთ წოდებული ლიბერალური ძალის, ასე ვთქვათ, გამარჯვებით, პატრიარქის ღმერთმა დაიფაროს და ჩამოშორებით, აი ამ ლიბერალების გამარჯვებით და მეორეს მხრივ ამ ლიბერალური ძალის გამარჯვებით საპატრიარქოში, ასევე უკვე სამოქალაქო, ვთქვათ, პოლიტიკურ სივრცეში, უკვე ხელისუფლებაშიც ლიბერალური ძალების ხელშეწყობას და წახალისებას. აი ეს იგეგმებოდა, ეს იყო ძალიან შორს წასული, შორს მიმავალი, ესე იგი, კვალი, რომელიც ხელისუფლებამ ვერ გაბედა, ვერ გახსნა და ვერ გამოავლინა. ამიტომ ფაქტი იყო, რომ კვლელობის მომზადება სახეზია,
იმონაკვეთით მე აღარ ვიძახი, კი ბატონო, იყოს რომ ჩაგდებულია, ჩაგდებული იყო თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს, ამოუღეს თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს. პირი იძახის რომ ციანიდი მინდა ადამიანისთვის, ვინც შაქარს არ ღებულობს ადამიანისთვის. თუმცა, როდესაც გამოძიებას ასეთი ინფორმაცია აქვს, რომ შესაძლოა რაღაც ასეთი მზადდებოდეს, ამ დროს არის საშუალებები კანონიერი თვალთვალის და ასე შემდეგ. ის ეპიზოდი, როდესაც ეს ადამიანი თუ კი შეიძინა ციანიდი, ამას აკეთებს, ამის ფიქსაცია შეუძლებელია? არ ფიქრობთ რომ ეს ძალიან სუსტი წერტილია გამოძიებაში? ეს სუსტი წერტილი არის არა მარტო გამოძიებისთვის, არამედ დაცვის მხარისთვის. თქვენ იცით რომ დაცვის მხარეს არ გამოუთხოვია ვიდეო თვალი, არ მოუთხოვია იმისი დათვალიერება, რომ მამა გიორგი ჩხრეკვის დროს მართლაც მუშაობდა თუ არ მუშაობდა იქ ვიდეო თვალი, ან არსებობს თუ არა ჩანაწერი. ეს მათ არ გამოუთხოვიათ, იმიტომ რომ ასეთი გამოთხოვა რო ქონოდათ გაკეთებული, ამაზე ილაპარაკებდნენ დილიდან დაღამებამდე. მათ ეს არ მოუთხოვიათ. ეხლა მე გისვავთ ახო კითხვას, რატომ არ გამოითხოვა დაცვის მხარემ, რატომ არ მოითხოვა ის ვიდეო თვალის ესე იგი ჩანაწერები, რომ სადაც მამა გიორგი ჩხრეკვის დროს. არ ვიცი, თუ ეს ნამდვილად ასე არ ვიცი. არა, მე ხო ხომ ვიცით რომ არ გამოუთხოვია, იმიტომ რომ არც ერთხელ არ უთქვიათ რომ გამოვითხოვეთ. ჩემთვისაც შეკითხვათ რჩება. იმიტომ არ გამოუთხოვიათ რომ ისინი აი ამ ოპერაციაში რომელსაც ქვია რომ კვალი უნდა დაიფაროს, ვისი მკვლელობა მზადდებოდა, ხელისუფლება და დაცვის მხარე ერთად არიან. როგორი საინტერესოც არ უნდა იყოს გასაოცარი. ისინი თანამშრომლობენ ამ საკითხში. ისინი თანამშრომლობენ, დიახაც, მე მეორეს გეტყვით, მე არაერთხელ გამიჟღერებია. ანუ დაცვა პროკურატურამ იქიდანაც აიღო, რომ თუ თქვათ გაჭირდებოდა შორენა თეთრუაშვილის მკვლელობის ესე თქვათ დასაბუთება, დაცვის მხარემ აღიარებინა მამა გიორგის, რომ იარაღი, რომელზედაც არ იყო ჩატარებული არანაირი ექსპერტიზა, მათ შორის დნმ-ი, განსხვავებით აი იმ ჩანაწერისაც სიანიძე რო ჩაატარეს დნმ-ი და იდო მტკიცებულება, რომ დიახაც ეს იყო მამა გიორგის ხელნაწერი, იარაღთან დაკავშირებით ეს გაკეთებული არ იყო და დაცვის მხარემ აღიარებინა მამა გიორგის, რომ ვინიცობაა გაჭირდეს სხვა მტკიცებულება, უკვე მას აღიარებული ჰქონდა, ანუ ერთი უკანონო ქმედება მას უკვე აღიარებული ჰქონდა, რომ უკანონოდ ინახა. თქვენ ამბობთ რომ დაცვის მხარე, ბრალდების მხარე, ხელისუფლება მოქმედებენ ერთი და იმავე სცენარის მიხედვით, ანუ ეს ნიშნავს იმას თქვენი ლოგიკით, რომ ამ სასამართლო პროცესებიდან ჩვენ ვერ გავიგებთ რასთან ქონდა საქმე. ამ სასამართლო პროცესებიდან გონიერი ადამიანისთვის ყველაფერი გასაგებია, ვახო და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის აქ კითხვის ნიშნები არ არსებობს, რომ ყველობა მზადდებოდა პატრიარქის წინააღმდეგ, მაგრამ რასთან დაკავშირებითაც არის შეთანხმება, არის მხოლოდ და მხოლოდ, ხო ხედავთ ახლა დაცვის მხარე რას ლაპარაკობდა, რომ შორენა თეთრუაშვილის ყველობასო არ ამზადებდაო. შორენა თეთრუაშვილის ყველობას არ ამზადებდაო, თორემ ყველობას არ ამზადებდა კი არაო და დანაშაული ადამიანის სიკვდილის და დადგომა დანაშაულია, ვისაც არ უნდა კლავდე, ხო, ნებისმიერი ადამიანის. ჩვენ ხო ხედავთ ჩანაწერებში, რომ ყველობა მზადდებოდა ციანიდის საშუალებით და მზადდებოდა პირის წინააღმდეგ, რომელიც შაქარს არ იყენებდა. ეს არის ცალსახა, კიდევ ვიმეორებ, ამაზე არანაირი გამაბათილებელი მტკიცებულება დაცვის მხარეს არ დაუდია, იმიტომ რომ ამას ვერ ზდადებდა ბუნებაში, ამისთან რამ არ არსებობს. უფრო მეტიც, არც ერთი მოწმე არ აყავთ დაკითხული. ანუ რო იძახიან რომ ხატებს ან ოქრომჭედელზეო, რატომ არ მოიყარეს თუნდაც ერთი ოქრომჭედელი ან ერთი ვინმე ადამიანი, რომელიც იტყოდა რომ ციანიდი გამოიყენება ხატების ან ოქროს დასამუშავებლად? ერთი მოწმე რატო არ მოიყარეს სასამართლოზე? სამარცხვინო არ არის დაცვის პოზიცია, როდესაც ერთადერთი ფირცხალა ვაყავთ მოწმე და იძახიან განაჩენი რომ ვერ დადგებაო, რანაირად ვერ გაჯგება და განაჩენი რა არის სასამართლო პროცესი? არის შეჯიბრობითობა, ხო? ბრალდების მხარის შეჯიბრობითობა და დაცვის მხარის. ბრალდება თავის არგუმენტებს აძლევს და ეუბნება რომ ამითი მე ვადასტურებ რომ ის არის დამნაშავე და დაცვის მხარე თავისას ადებს რომ არა, ამითი მე გააბათილებ. რითი გააბათილა? ფირცხალავათი გააბათილა ის რომ ოქრომჭედელი ერთი ვერ წარმოადგინა, რომელიც იტყოდა რომ დიახ ამისთვის ჭირდებოდა, ან თავისთავად მთელი მის მათი დაცვის მხარე და დაცვის პოზიცია აღგებულია ლეგენდებზე და გათვლილია საზოგადოებაზე, რომელიც არ არის ჩახედული იურისპრუდენციაში და არ იცის რას ნიშნავს მტკიცებულება. მე მინდა გითხრათ რომ ის რაც გამოქვეყნებულია პროკურატურის მიერ, აბსოლუტურად საკმარისი იყო ბრალის წარდგენისთვისაც, აბსოლუტურად საკმარისი იყო სისხლის სამართლის საქმის აღძვრისაც და აბსოლუტურად საკმარისი იყო იმისათვის რომ სასამართლოს ის მიეღო წარმოებაში და ეხლა რაგანაჩენს დაადგენს უკვე სასამართლო. ეს არის მასზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონ ანა, საინტერესოა დღეს რა სიტყვის პროცესზე თავად დეკანოზის და ალბათ ამის შესახებ უფრო დეტალურად უკვე მომდევნო